ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ყველაფერი ევროკავშირის შესახებ. Რა იცვლება და რა შეიცვლება ჩვენს ცხოვრებაში ევროკავშირთან დაახლოებით. ფაქტები, კომპეტენტური აზრი, მოვლენების ანალიზი. საქართველოს ისტორიული არქივანი. მრავალფეროვანი ევროპა. ჩვენი გადაცემა თქვენი პარტნიორია. როგორ გავიდეთ ევროპულ ბაზარზე? რეკომენდაციები, სტანდარტები, რეგულაციები. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს. Promițați-ți dat 15 zile. Chuan virchet Europas. Chuan virchet Europas. Rusudan Vashakitsestan ertat. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ ვირჩევთ ევროპას პირდაპირ ეთერშია. პირველი რადიოს საქართველოს ნიდერლანდების სამეფო საელჩოს და არასამთავრობო ორგანიზაციის ინტეგრაცია ევროატლანტიკური არჩევანის ერთობლივი რადიო პროექტი გადაცემების ციკლი ევროკავშირის შესახებ. ჩვენს პროგრამას უსმენენ არამარტო პირველი რადიოს ეთერით საქართველოს მასშტაბით, არამედ სამცხე-ჯავახეთის რადიო სამხრეთ კარიბჭის და პანკისის სათემო რადიოს მეშვეობითაც. ასევე შეგიძლიათ გადმოწეროთ პირველი რადიოს iPhone-ისა და Android ის აპლიკაციები თქვენს მობილურ ტელეფონებში. ვიწყებთ გადაცემების სერიას გენდერისა და ქალთა უფლებების შესახებ. რამდენიმე გადაცემას მიუძღვით, თუ როგორია კანონმდებლობა საქართველოში ამ მხრივ, რამდენად დაცულია ქალთა უფლებები და რა რეკომენდაციებს ვიღებთ დასავლური გამოცდილებიდან. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან პარტნიორობა ადამიანთა უფლებებისთვის ანა არგანაშვილი და ფილოსოფოსი თათა ცოფურაშვილი, რომელიც ამავე დროს არის აქტივისტი სწორედ გენდერული თანასწორობისა და ქალთა უფლებების დაცვის კუთხით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით. ანა თიმინდა დავიწყო, არის თუ არა კანონმდებლობა დღეს ძალიან ნეიტრალური, ანუ უმეტეს შემთხვევაში ქალების შემთხვევაში დისკრიმინაციულიც კი სწორედ ქალთა უფლებების კუთხით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ თემის, რა თქმა უნდა, ამ თემაზე გაცემის გაკეთებისთვის. დიახ, კანონმდებლობა დღეს არის ნეიტრალური, მასშტაბადმე დისკრიმინაციული. ხშირად ეს არის მითხოვმე ადამიანებს და ფიქრობენ, რომ თუ კანონმდებლობაში არ წერია, რომ მაგალითად ქალი, რა ვიცი, ცემე ან შეავიწროვე ან გააგდე სამსახურიდან, ეს უკვე კარგი არა. ეს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ თუ კანონმდებლობა, მაგალითად შრომის კანონმდებლობა, იმდენად ნეიტრალურია, რომ შენ შეგიძლია ქალი თანამშრომელი შეავიწროო მაგალითად სექსუალურად და ამის გამო არაფერს ასე თქვა სანქციას არ დაექვემდება, რომ ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს იმდენად ნეიტრალურია, ის უკვე დისკრიმინაციული. დღეს ზუსტად ეს სიტუაცია გვაქვს. ჩვენი შრომის კანონმდებლობა, განათლების კანონმდებლობა, უამრავი საკანონმდებლო აქტი არის სრულად ნეიტრალური. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დაგვპირდნენ, რა ვიცი, უკვე 4 წელი გავიდა ალბათ, რომ მოახდენდნენ სრულ რევიზიას, ეს არც კი გაკეთებულა. მე მახსენება მაგალითად იუსტიციის მინისტრმა, როგორ თქვა ერთხელ, რომ ჩვენო შრომის კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, პირველი ტალღის რეფორმაშიო ვერ გავითვალისწინეთო გენდერიო და შემდეგ ტალღებზე გავითვალისწინეთ, მაგრამ ეს შემდეგი ტალღა არასოდეს არ დადგა. ანუ რატოღაც ჩვენ პირველ ცვლილებებში, პირველ ტალღაში არ ვხვდებით. ეტყობა, არ ვართ საკმარისად ადამიანები იმისათვის, რომ მოახდინონ ქალთა საკითხების გათვალისწინება. როდის დადგა დღის წესრიგში? ძალიან მწვავედ სწორედ ეს თემა. დიდი ხანია რამდენადაც ვიცი, არასამთავრობო სექტორი ამაზე დაობს, ჩხუბობს, რამდენიმე ვთქვათ მედია გადაცემებიც კი მიუძღვნიათ ამ თემის გარშემო, მაგრამ სახელმწიფო არის ფაქტიურად უტყვი, არ ისმის ან არ იღებს გადაწყვეტილებას. რაში ხედავთ ამ პრობლემას? გამოვეხმაურები პრინციპში იმ კითხვასაც, რომელიც აქამდე დაისვა კანონმდებლობის შესახებ. კანონები არ იწერება, ასე ვთქვათ, უსქესო ადამიანებისთვის, ხო? კანონები იწერება ქალებისთვის და კაცებისთვის, ეს არის ბიოლოგიური სქესი, რომელიც ჩვენ გვაქვს. და შესაბამისად, კანონმდებლობა, რომელშიც არ არის სასახული სწორედ აი სპეციფიკური სპეციფიკა, რომელიც შეიძლება კონდეს ქალს და მის საჭიროებები, შესაბამისად კონდეს კაცს და საჭიროებები, არის ფაქტობრივად გენდერულად ბრმა კანონმდებლობა. ანუ გენდერულად არასენსიტიური კანონმდებლობა და შედეგი არის ის, რომ როგორც წესი ასეთი ნეიტრალური კანონმდებლობა არის სწორედ მამაკაცებზე მორგებული და მათ საჭიროებებზე მორგებული ხოლმე. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც იგივე ის მაგალითი, რომელიც ახლა ანა მახსენა, სექსუალური შევიწროება სამსახურებრივ ადგილზე, სწორედაც რომ ის ასპექტია, რომელიც დაუშვათ მამაკაცთა ნაწილს სამყაროში ძალიან, ასე ვთქვათ, ხელს
აწყობს პრინციპში და არაფერში ხელს არ უშლის, ხო? ასე რომ ჩვენთან დგას ეს პრობლემა და ამ შემთხვევაში სწორედ აი ის ცვლილებების პაკეტი, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში იყო გათვალისწინებული, გულისხმობდა სწორედ იმას, რომ ჩვენს კანონმდებლობას გენდერული სენსიტიურობა უნდა შემატებოდა. თუმცა, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს აი ეს ცვლილებების პაკეტი, აქ არ შეიძლება არ გაგვახსენდეს სიდოუს კონვენცია, ანუ აი ეს კონვენცია ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრასთან დაკავშირებით, რომელსაც საქართველო 1994 წელს მოაწერა ხელი და რომელიც ფაქტობრივად მაშინაც მასაც მოაწერა ხელი პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, რადგან ეს იყო ერთ-ერთი წინაპირობა მაშინ ჩვენს ევროსაბჭოში გაწევრიანებისა და კონვენცია დარჩა კონვენციად, ხო? ანუ ხელშეკრულება დარჩა ხელშეკრულებად, ისე რომ ფაქტობრივად გადაწყვეტილების მიღებაა დიდ ნაწილს დღესაც არ აქვს ის სრულფასოვნად წაკითხული, ვინაიდან როდესაც იქ საუბარია იმ მუხლებზე, რომელიც ეხება მაგალითად სპეციალური ზომების შემოღებას, იმისათვის დროებითი სპეციალური ზომების შემოღებას, რათა კულტურულად მავნე და ქალთა ჩაგვრისაკენ მიმართული სტერეოტიპების გადალახვა მოხდეს საზოგადოებაში, რაც თავისთავში გულისხმობს მაგალითად პოლიტიკურ სისტემაში კვოტირების სისტემის დანერგვასაც, ეს დღემდე განუხორციელებელია. მე მაქვს იდეა, რატო დარჩა ესე და შემიძლია გაგიზიაროთ. კი ბატონო, საქართველოში თავრობა ქალთა საკითხებს ხედავს როგორც ჭყალებში, ასე ვთქვათ, კარგი ტონის ნიშანს და არა საჭიროებას. ანუ როდესაც მაგალითად უნდათ რომ ჩაატარო კონფერენცია საერთაშორისო, აუცილებლად გამოვა მთავრობის, რა ვიცი, ხელმძღვანელი ან რომელიმე მინისტრი და ისაუბრებს რა კარგია, რომ საქართველოში გვაქვს რაღაც ქალებზე, მაგრამ ვერ ხვდებიან რომ ქალებისათვის იმიტომ უნდა გააკეთო კანონმდებლობის რევიზია, რომ პირობითად ქალებს რო კლავენ, პირდაპირ გამომდინარეობს ნეიტრალური კანონიდან. აი პირდაპირ კავშირშია. ქალებს რო ჩაგრავენ, ქალებზე ძალადობა, ქალების უმუშევრობა, უთანასწორობა, ანუ მე ვფიქრობდა თითქმის დარწმუნებული, ისინი ვერ ხედავენ საჭიროებას. აი მახსენდება მაგალითად ჩვენ პარლამენტში ჰქონდა გენდერული თანასწორობის საბჭო, რა ვიცი, ვინმეს გაუგია ბოლო პერიოდში, რომ ამ საბჭომ რამე გააკეთა გარდა საერთაშორისო შეხვედრებისა, პარლამენტში, სადაც ჩვენ ჰქონდა უმწვავესი სექსიზმი. აი ისეთი სექსიზმი იყო, რომ ხანდახან ცხვენოდა, რომ ბავშვებს არ ეყურებინა და არ ესწავლათ იქიდან, რომ რა ჩემო შულმა რომ ეს იქიდან მაინც არ ისწავლოს, ხო? ამაზე რეაგირება არც ერთხელ არ გაუკეთებიათ. რა ვიცი, გამოდის რომ ვერ ხედავენ რეალურ საჭიროებას. უბრალოდ აკეთებენ, იმიტომ რომ რომელიღაც ხელშეკრულებაში წერია და ჩვენც უნდა მოვნიშნოთ. ხო, მე ვფიქრობთ, რომ საზოგადოების მხრიდან არის საჭირო, თქვათ, უფრო მეტი ზეწოლა, კარგი გაგებით, იგივე კანონმდებლებზე, სახელმწიფო პოლიტიკას ვინც აკეთებს მათზე, როგორ ფიქრობ? ხომ არ იქნებოდა ეს უფრო უპრიანი თვითონ საზოგადოების მხრიდან ყოფილიყო უფრო დიდი აქტიურობა და მაშინ პოლიტიკოსები არა სამთავრობო სექტორი ამ მიმართულებით მე მგონი ჰიპერაქტიულია. ეხა ანას უფრო კარგად შეუძლია მიმართულებით საუბარი. ეს აქტიური სფეროა, მაგრამ ისეთ როგორ ისეთ სადღაც უშვებთ შეცდომას. აი მაგალითად ერთი. მოკლავენ, თქვათ, ქალს, დაშკარად კლავენ, მივალჩინა გასაკეთო სამინისტროსთან, დავიწყე ტრანსპარენტებით. მე იქიდან ვიღაც გამოვა და იტყვის რომ ხალხო ყველაფერი კარგად არის, როგორ ვარ ხედავთ? მაგალითად შენ გასაკეთო სამინისტრომ ორი დღის წინ დაიწყო ახალი კამპანია. რაღაც გვენდეთ ძალიან თუ რაღაც ესე ქვია. კარგია, მაგრამ ამდენი წელია ვეუბნებით, რომ პოლიციაში ყავს ძალიან ბევრი მოძალადე. მათი ცოლები არიან ძალიან ძიმე დღეში. ისინი იძახებენ პატრულს და ვერ იღებენ რეაგირებას. ხომ შეიძლება რომ ეს პრობლემა აღიარო და ამით დაიწყო მუშაობა და არა ისევ რაღაც კლიპები, რაღაც ცნობიერების ამაღლება, ნუ ეხა კიდე მეორე უკიდურესობა გამოიყვანენ. მართლა ძალიან კარგ ძლიერ ქალებს აიფარებენ რომ ყველაფერი კარგად არის, ნახე პოლიციაში რა კაი ქალები მუშაობენ უკაცრავად, მაგრამ ის ხვეპლი მე რომ მირეკავს, ხო? მე იმ ქალს ვერ დაუკავშირდები. მე მინდა რიგითი პოლიციელი. ანუ ჩვენ ვუშვებთ შეცდომას, როდესაც გვარწმუნებენ რომ ყველაფერი
კარგად არის და კიდე უკეთესია. არა და ფაქტია რომ ყველაფერი ნამდვილად არის კარგად. აი ამ თითოეულ პრობლემა. თითოეულ ფეხის ნაბიჯზე ჩანს პრობლემა და ეს თვალ აბსოლუტურად თვალნათელია. რაღაც გინდოდა დაგემატებინათ. ხო, ეს არის პრობლემა ხა ეს ოჯახური ძალადობის თემა ზოგადად პრინციპში ბოლო პერიოდში გახდა განსაკუთრებით ესეთი მნიშვნელოვანი კატალიზატორი, რომელშიც გამოჩნდა ძალიან თვალსაჩინოდ ქალების რეალური მდგომარეობა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც ქალები ვერ ცნობიერებდნენ თავის უფლებებს და შესაბამისად არც ამ უფლებების ფლობაზე ჰქონდათ რაიმე პრეტენზია და მაშინ ქართული ოჯახი ალბათ საზოგადოების თვალში იყო ასეთი იდილიური, თუ შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით თითქოს. მოჩვენებით იდილიური და დღეს უკვე გაჩნდა, მე მგონი, მაინც მეტნაკლებად იმისი ცნობიერება, რომ თუ კი ქმარი აყენებს ცოლს სიტყვერ შეურაცხყოფას, ეს უკვე არის ძალადობის ერთ-ერთი ფორმა, რომ თუ კი ფიზიკურ ძალადობას აქვს ადგილი, ეს უკვე არის დანაშაული და ამაზე უკვე მე მგონი ქართული ქალები ბედავენ, რომ ხმა ამოიღონ. შედეგი რა არის ამისი? შედეგი არის ის, რომ ჩვენ ბოლო წლებში ჰქონდა წელიწადის მანძილზე 25 ქალი მსხვერპლი ოჯახური ძალადობის შედეგად, ხო? ან მსხვერპლი იმით, რომ ის გარდაიცვალა უბრალოდ, თორე რამდენი გახდა ისე მსხვერპლი, რომელიც არ გარდაცვლილა ჯერ, ეს ხო საერთოდ არც გახმაურებულა, ეს კიდე ცალკე ამოსათვლელია, ხო? და შესაბამისად ვიღებთ რამოცემულობას, როდესაც აი ესეთი სახელმწიფო სტრუქტურებიდან და უპირველეს ყოვლისა სწორედ პოლიცია, რომელიც ასე ვთქვათ ამ მსხვერპლთან უწევს პირველი შეხება, ხო? როდესაც მათ არ აქვთ ეს გენდერული სენსიტივობა, როდესაც პოლიციელი იმ თავითვე ფაქტობრივად მოძალადის მხარეს არის, როცა თვლის, რომ ოჯახური კონფლიქტი, ეს ოჯახის საქმე და ოჯახში უნდა მოგვარდეს, რომელიც იმ თავითვე იმ ქალს, ხო, რომელიც შეიძლება არის ნაცემი, რომელიც შეიძლება ხვალ უკვე მართლა ფიზიკური განადგურების საფრთხე ემუქრება, თუ კი დარჩება მოძალადესთან ერთად ერთ სივრცეში, არა? მას თვლის, რომ ალბათ დაიმსახურა და იმიტომ სცემა ქმარმა, ხო? ესეთი პოლიციელი ამ კონფლიქტის, ესე ვთქვათ, განეიტრალებას ამ ეს პოლიციელი ამ ქალისთვის იმ საჭიროების აღმოჩენას, რომელიც მას იმ მომენტში სჭირდება, ვერ შეძლებს. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთოდ პოლიციის ეკიპაჟი დაკომპლექტებული იყოს ისე, რომ მასში ერთი ქალი მაინც იყოს, განსაკუთრებით ისეთი ეკიპაჟი, რომელიც აი ესეთი ოჯახური ძალადობის შეტყობინების წერტილებში მივა ხოლმე. იმიტომ რომ ქალებს ამ შემთხვევაში ქალთან მაინც უფრო მეტი სენსიტივობა და მეტი, ასე ვთქვათ, სოლიდარობა აქვს. თუმცა არა ყოველთვის და საჭიროა მათი მომზადებაც შესაბამისად. აი როგორ გითხრათ, პოლიციელი ვერ იქნება სენსიტიური, როდესაც ხედავს, რომ მთავრობის წევრები იცინიან ამ თემაზე. და ესეც მართალია. რა ვიცი, ეს წახალისებს კიდეც, ვთქვათ, ესე იგი, ვერ ხვდები როგორ უნდა შეხედოს ამ თემას სერიოზულად, როდესაც პარლამენტარი მყავდა, რომელიც რაღაც საოცრებებს ამბობდა ამ თემაზე და რა ქვია, რა ვიცი, მანიფესტაცია აღარ ქშველოდ. ანუ ყველაფერი სამწუხაროდ არის ჯერ კიდე ფასადი და სიღრმეში არ არის. მაგრამ აქ მივდივართ იქ, სადაც დავიწყეთ. კანონმდებლობა გვაძლევს თუ არა საშუალებას, რომ გულგრილობა, რომელსაც მოყვას მსხვერპლი, დაისაჯოს. გავხსენოთ ევროპის ადამიანის უფლებების სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ოპუზი თურქეთის წინააღმდეგ, სადაც არის ესეთი ჩანაწერი, რომ ქალი იმიტომ გარდაიცვალა, რომ პოლიციელებმა არ მიაქციეს სათანადო ყურადღება და გამოიჩინეს შესმამსი გულგრილობა, ხო? აი აქ უკვე კანონმდებლობის თემა და ჩვენ ზუსტად არასამთავრობო სექტორი ისევ ჩვენი ძალებით ვცდილობთ, რომ გავაანალიზოთ მართლმსაჯულება არის თუ არა ხელმისაწვდომი ქალებისათვის, ან რომელიც შედგება იგივე პოლიციისგან, პროკურატურისგან, სასამართლოსგან, ხო? და კანონი სინამდვილეში ხელში აძლევს თუ არა იმას, რაც უნდა ეჭიროს. აუცილებლად გამოვაქვეყნებთ ამ კვლევას უახლოეს მომავალში, ეს პროლოგის მხარდაჭერით განხორციელდა და ნახავთ, რომ ჩვენ კანონმდებლობაში გვაქვს ძალიან ბევრი ხარვეზი, სინამდვილეში ვერ იყენებენ ეს ქალები ამ კანონს. იგივე ეთნიკურად უმცირესობაში ყოფი ქალები, რომელსაც მინდოდა სწორედ მეკითხა, არის რომ ვერც იყენებენ ის თუნდაც რაც არსებობს. მართალია ხარვეზიანი, მაგრამ შესაძლებელია რომ უმცირესობაში ყოფი ქალი რომ ჩახვიდეს მაგალითად, ხო, რაიონებში, ენა არ იცის, თარჯიმანი არ არის ადგილზე, იურიდიული დახმარება ვერ მოიპოვა, იმიტომ რომ არ არის, ან ხელი არ მიუწვდება, რანაირად დაიცავს თავისუფლებას? ვერ დაიცავს, ხო? აი რაღაცა წრეში ვტრიალებთ, ამიტომ ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ჯერ კიდე ძალიან ბევრი გვა გასაკეთებელი, რომ ეს წრე გავარღვიოთ. დაისაჯონ ისინი, ვისაც ევალებოდათ და არ გააკეთეს. ანა, ასოცირების შეთანხმება ევროკავშირთან თუ გვაძლევს რაიმე ზედმეტ დავალებებს,
recomandațiile, am cutit, rad cartul masahem ce pomunde gage, toți documentele, tavidan bolom de gaxne, vide sa geruararis, mi-a fost dat amisia, arasam tarobu sector, șestavazes, tapatejes, sagaru, sacute sa ministru și de ger argauxnet, documente sa interesos, oret ai am cutit, asociere, bishashe curulebe, ruca și tai, ra valdebulebe, sa recomandațiile, gvadzlevs. Astăzi, bishashe curulebe, ne-am duilat. Am temas moițaus, n-aș face cine trist să-ți regeți moițaus, da, da, e sam ziritat punctia, e că concentrația e s-ar ista în storba politicor socialur, da, economicor speruepși, e s-ar ista calis, rogorți de disrolis, ce tau seba, mi-sum șromelis roltan, ho, calibi, da, secme bule biarien, de biarien, da, e s-un oi, ce tau sebul, da, și se mami se dați un loc unde s-a hamț pe scanda, o gerșeț, al dobist, în alte cande, vă se amăc pe deba, informireba, amaze. Scoți orice arsăm pentru organizația safari, am monitoring epsam cu națiile tăzile în activurat lobiere epsrom iroșe strulabole tumte, hamandra situația. Imi zogadie și anatzeri rom, taurbas autsa, kragasneirat, satkmeli rom, ai rogur githat, ce care gurze gadados, ai tanus orbas hom moim zahura. Este problema cu acțiunile rom. Am cheltuit zogadoba, iți o să la perieț flebat. Magali te mi-vlen ert dres dari geben liflete pe poliție lebi, de ce ai flebat o poliție lebi? Sunt mereu am aghalda. Anu cheltuit jerki de verga da vedet, ce de giz gazomuazem. Zomat dari gebuli liflete s-a odenemas. Am tuci mi-am dinare obs aghali dres asociere bise xalșe cu lebi saputul ze aghali dres este gishem ușaba. Arăsăm torbă organizație de alene acțiune rădut stilotrom. Iki os ragaț gazomvadi, helșe sahebi. Dar este abstractul, valdebule, vreau să-ți dau mie în mare. Ești mai cel sunt, da, slăbul, cu tort, te via halisa mă cum e dogigma. De aici, vezi, o țicneba, șem de ghi. Da, ia, asta mă lua pare că bebși oarta, ai rogor să te amaxena, arda orcet, convenții se enase. Rom, unda i os garantire bultane storeba. Rasnișnos. Anu, merom arm semen, nu cotane storeba. Tu minda meti. Ac sicaris, roa, este tot liflet, a pista rigebis tema romaxena, anam. Pact obrivat, este samtuiani angariși, romelicaris, cels, store, da, am eurocaușuris asociirebis, halșebrule, pist, trist, esrigi, ce s-a hăpsa cartolul, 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 Şi am de gida să văd să nu s-a amintit corpus. Tumtă problema e mai șerom. Da, și vreți să trăiți rogat măcala că e bine să tocați amis ședec. Tunda ce gîve s-a amintit corpus. Și da, training e bine să ați risc. Drodesat. Da, ușuatem cu lelo baze. Arse bops. Carcoauli. Să tocați slovane bine mișcii. Diapazoni. Chora. Ișteba. Ghe, Da, asta e magalitat, tu ești un gadav, tu ești colelic, mrebis, bet, stalian, beurmat, cans, memnahertel, amișe sahabese, statistica, da, struliat, șoc, ești mongreliarum, zogmat, cans, magalitat, imis camorum, tu le parom, apect, istruș, ceai din adane, șaul, startul, gata, vi suplebulia, pasul, ești gablopisakan. Anu, tu le parom, zice, apect, istruș, rogot, șeurat, schadi, mokmet, da, mi dom gata, vi suplebulia. Anu, e sari struli nonsensi, mașina, protestați, ai suplebulia. Respectul privat, sahom se problema, mi-am trăit să-l zic, odda huti kali. Схорпли а вот так вот и кали мокулули хо ожахури залатобис камес кое сашинлад сатквайт чем шемзаравис статистика да роца уна იყოს სახელმწიფო პოლიტიკა იმისაკენ მიმართული რომ მოსამართლეს გამოქონდეს უკიდურესად მაღალი სასჯელი თუ კი ესე იქნება ცხადია რომ ყველა მოერიდება არა ესე ვთქვათ ასეთ რისკზე წასვლას მაგრამ როცა ხედავ რა ხდება და ხედავენ ეს მამაკაცები რა ხდება აი ფემიციდის ნორმა იყო შეთავაზებული თუ გახსოვთ ქალთა მკვლელობის მუხლის შეტანა სისხლსამართლის მატერიალურ კოდექსში
Da, ძალიან კარგად მახსოვს იქ კომენტარები ჩვენი წამყვანი, ასე ვთქვათ, უფლებადამცველების პარლამენტში, რომლებიც ამბობდნენ, რომ რატომ უნდა მივიღოთ ეს ნორმა, განაქალის და კაცის სხვერთი არ ღირს, რამდენად არასწორია ხედვა და სამწუხაროდ ხშირად ვამბობთ ხოლმე, ეს უკვე არის ცოტა კვალიფიკაციის პრობლემაც. Ანუ ქალის და კაცის სხვა რო ერთი და იგივე ღირს, ეს არის სულიად სხვა თემა, და როცა მკლავენ მარტო იმიტომ, რომ ქალი ვარ, აი ეს არის უბრალოდ ის დამამძიმებელი გარემოება. ანუ მარტო იმიტომ, რომ ქალი ვარ, ვიღაცას ეგონოს, რომ შეუძლია ჩემი როგორც ნივთი გვერდზე გადამდოს ან გამაჩუმოს ან სახლიდან არ გამიშვას, ეს არის გენდერული ასპექტი და არა ის, რომ ჩვენი სიცოცხლე ღირს სხვა და სხვა. ამიტომ ეს არ ესმით, აი არ ვიცი როგორ თქვა, ვფიქრობ, რომ ალბათ არ უსწავლიათ ეს თემა ან არ წაუკითხავთ. ანუ ცნობადობის ამაღლება ჩვენ ცოტა უფრო განათლების, მე მგონი, პირდაპირ განათლების თემა. საჯარო სამსახურისთვისაც გვჭირდება. კი, გარდა იმისა, რომ მე ხა მინდა თათამ რაც აღნიშნა შევეხო, დაუშვებელი უნდა იყოს რაიმე ხელშეკრულების შესრულების გაზომვა ჩატარებული ტრენინგით. ამაზე შეთანხმდა მსოფლიო, რასაც ატარებ, ის ხომ არ არის ის, რასაც იღებ უკან, ხო? შედეგები უნდა გავზომოთ, რაც მივიღეთ. Da, tu ce ai amas arzumat, te-ai gărat pe armele de gheață. Ana, s-a interesat să facă hoda amțului să ofici, la spicrops, ramdele de tuci specialuri, gaco pilevat, șec, mesmata, mimar tulebit, angari șepșit, საკმაოდ სოლიდურად არის წარმოდგენილი ეს მიმართულება და კაცრია, თუ არ ვწდები სახალხო დამცველი თავის ანგარიშებში სწორედ ქალთა უფლებების დაცვის კუთხით და ფემიციდის კუთხით. როგორ ფიქრობთ, თუ შეიძლება რომ ვთქვათ მათთან ერთად მიაღწიოთ სასურველ შედეგს, იგივე ხელისუფლებასთან ურთიერთობაში, კომუნიკაციაში, ან მოახედოთ ხელისუფლება, რომ უფრო მეტად ჩაიხედონ ამ პრობლემაში და მიხვდნენ, რომ საჭიროა გადახედვა ზოგადად მთელი კანონმდებლობის, იმიტომ რომ მართლაც წარმოუდგენელია ის, რაც ხდება დღეს საქართველოში. ჩვენ ახლა აპოკალიპტურ სურათს სრულებით არ ვქმნით, მაგრამ ხომ ფაქტია, რომ ძალიან გახშირდა ფემიციდიც და ძალიან გახშირდა ოჯახური ძალადობაც. გეთახობთ, სახალხო დამცველის ანგარიშებში ეს თემა არის. დიახ, მაგრამ როგორც ჩანს ძალიან კარგად იცოდა მაგალითად პარლამენტმა, რომ სახალხო დამცველისთვის არ უნდა მიენიჭებინა ის ბერკეტი, რაც რეალურად ქმედიც გახდიდა. იგივე ანტიდისკრიმინაციული კანონის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შეტანილი არაერთი საჩივარი. დადგინდა დისკრიმინაცია, მაგალითად იქ არიან კერძო ფირმები, რომლებიც ქალებს უშვებენ სამსხურდან, ვითომც არაფერი, რაღაც საოცარ დისკრიმინაციულ ქმედებს ახორციელებენ, მაგრამ სამწუხაროდ პარლამენტმა სახალხო დამცველს არ მისცა სანქციის შესაძლებლობა და დღეს დისკრიმინაციის ჩადენა ხრჩება აბსოლუტურად, რა ვიცი, ნორმად. ამ შემთხვევაში არ შემიძლია დამახსენდეს 2-3 დღის წინ ეკაბესელია ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, რომ განაცხადა, რომ დისკრიმინაციის შესახებ მომართვა ჩვენს კომიტეტში ყველაზე უფრო ძაბალი იყო. ეს ძალიან სამ პერიოდში არ მომხდარაოდა, ეს იყო მართლა შოკის მომგვრელი ასევე, იმიტომ რომ ვიცით რა მდგომარეობა ქვეყანაში სწორედ დისკრიმინაციის თვალსაზრისით, არა მარტო ქალების, არამედ მთელი რიგი სოციალური ჯგუფების, ხო? სემდურ დისკრიმინაციაა საუბრობთ, ხო? დისკრიმინაციულია ის კვლობას, დისკრიმინაციულია ჩემი ჩაგვრა, ძალდობა და ყველაფერიც. ამიტომ სახალხო დამცველს უნდა ჰქონდეს აუცილებლად ხელში მექანიზმი, როდესაც დადგება დისკრიმინაცია, მაშინ ამას შედეგი მოყვეს. აი მაგალითისთვის გეტყვით, გუშინ ვესწრებოდით ჩეხეთის უფლებადამცველი ორგანიზაციის წარმომადგენელს, რომელსაც თქვა, რომ ჩეხეთში როდესაც დისკრიმინაცია დგებაო, ოღონდ ეს არ გამჟღავნდეს. მზად არიან, რომ ზარალი აუნაზღაურონ მომენტალურად. რამდენიმე 1000 ევროთ. საქართველოში რომ იყო დისკრიმინატორი, ეს სირცხვილი არ არის. უამრავი არ დავასახელებ იგივე ბანკები, რომელთა წინააღმდეგაც დადგინდა დისკრიმინაცია, ესე იგი სახალხო დამცველს არც კი უპასუხეს წერილზე. ანუ წარმოიდგინეთ, კანონში ისეთი უფლებამოსილება აქვს, რომ ფიზიკურ პირს, ან კერძო იურიდიულ პირს, ხო, არ აქვს ველოდებულება, რომ უპასუხოს საერთო წერილზე, ან ინფორმაცია მიაწოდოს. ანუ ეს არის სრულიად მოუქნელი მექანიზმი და მე ვფიქრობ, რომ სამოქალაქო სექტორმა უნდა მოითხოვოთ, რომ სახალხო დამცველს ჰქონდეს დისკრიმინაციის, ასე ვთქვათ, სრული გამოკვლევის, დადგენის, გამოვლენის, დადგენის და შესაბამისი სანქციების უფლება. ხო, სანქციების უფლების გარეშე ეს ცხადია, არა? საინტერესო ევროპული გამოცდილება როგორ არის? თუ იცნობთ, თქვა ევროკავშირი, დიახ. საინტერესოა როგორ არის სანქცია, მაგრამ ზუსტად ის არის, აი ბევრ ადგილას ისეთი მაღალი ცნობიერებაა, რომ
didi sirtschulia, rodesat tsamqvan, ra vitsi, gindat rame uts'ebas an organizatsias da arkmam diskriminatoris. Albat unda datolos. Tu is aris sajero peri, unda datolos is tanamdeboba da tu kerdzo peri, unda etsados ro reputatsia rogorme aghidginos. Ai sakartveloshi es jer kidev araperi ar ari, to ratomgas mi itvleba normal. Ara ai ana faktorat chexo im zalyan tkimnau temas, romelis aris kaltamdgomareoba kerdzo sektorshi da საქმებულ პოზიციაზე, ხო? იმიტომ რომ ის ვინც საჯარო, ასე ვთქვათ, სფეროშია, დასაქმებული საჯარო სექტორში, იქ კიდევ მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, დაცულები არიან ქალები იმ პერიოდში, რომელიც დაკავშირებულია დაუშვათ ორსულობის პერიოდთან, დაუშვათ ბავშვის გაჩენის შემდგომ პერიოდთან, ეს დეკრეტული შვებულების საკითხი. ხო, ანუ რომ აი ეს დეკრეტული შვებულების საკითხი მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, აი ეს სახელმწიფო სექტორში მოგვარებულია, მაგრამ მათთვის მდგომარეობა, ვინც დასაქმებულია კერძო სექტორში, არის სრულიად, ასე ვთქვათ, რაღაც ჰაერში გამოკიდებული. როგორც წესი, კერძო სექტორში დასაქმებული ქალისთვის, აი ეს დეკრეტული შვებულება მთავრდება სამსახურისგან გათავისუფლებით უბრალოდ. Და არა მარტო, ასე ვთქვათ, სამსახური, აი თვითონ დასაქმების პერიოდში, ხო, დასაქმებელი ფიქრობს, რომ თუ კი ქალი გათხოვილია, ანუ ახსენ საუცნაური ლოგიკა ერთობა ხოლმე. სამსახურში წარა იყოს. ქალი გათხოვილია, არ აყავს სამსახურში, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ეხა ამას გათხოვილია ბავშვები ეყოლება და შესაბამისად შეიძლება ღამის 12-მდე ჩემთან ოფისში ვერ იმუშაოს. თუ ქალი არ არის გათხოვილი, მაინც არ აყავს, ასე ვთქვათ, სამსახურში, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ეს მაინც გათხოვდება და მე ბავშვები ეყოლება. ანუ ფაქტობრივად იმისაც, რომ დღეს ქალი დასაქმდეს საქართველოში, ის მინიმუმ ორჯერ მეტად კვალიფიცირებული უნდა იყოს ვიდრე მისი კონკურენტი მამაკაცი. და ამ გამოწვევის წინ შესახებ ჩვენ არ ვსაუბრობთ, რომ ასე ვთქვათ, გენდერულ ნეიტრალობაზეა საუბარი და რომელ თანასწორ მოცემულობაზე საუბარი, როდესაც უკვე გამოწვევა არის ის, რომ შე რომ დაგასაქმონ კერძო სექტორში, შენ ორჯერ მეტად კვალიფიცირებული უნდა იყო, იმიტომ რომ ან გაუთხოვარი ხარ, ან ბავშვი ყავს უკვე, ხო? აი ესეთი მოცემულობაა. და შესაბამისად, მაშინ როდესაც, ესე იგი, ჩვენ ფაქტობრივად სახელმწიფო ვდგევართ დიდი სოციალური პრობლემის წინაშე, რომელსაც დღეს არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ თუ კი ქალი იმ თავითვე აცნობიერებს, რომ მისთვის დეკრეტული შვებულება და შესაბამისად ბავშვის გაჩენა ნიშნავს კარიერაზე უარის თქმას, ესე იგი ქალს ვახალისებთ ჩვენ იმისაკენ, რომ მან ბავშვი არ გააჩინოს. და შესაბამისად ვახალისებთ ამისკენ ვის საშუალო ფენის ქალებს, ანუ იმ ფენის წარმომადგენელ ქალებს, რომლებთან დემოგრაფიულად უნდა გახდეს რეალურად ქვეყანაში გადასახადების გადამხდელი და შესაბამისად რომელმაც უნდა აწარმოოს შმპ, ხო, ქვეყანაში. ანუ საერთოდ ეს სოციალური პირამიდის გადმოყირავება, გვემუქრება ჩვენ უახლოესი 20-30 წლის მანძილზე. ამაზე წესით სახელმწიფო სწორედ რომ დღეს უნდა ფიქრობდეს, იმიტომ რომ როცა ეს პირამიდა ამოყირავდება და როდესაც აღმოჩნდება რომ ქვეყანაში საშუალო ფენა უბრალოდ არ გამრავლებულა მთელი ამ წლების მანძილზე, იმიტომ რომ ესეთი დისკრიმინაციული კანონმდებლობა იყო ქალების წინააღმდეგ, მე როგორც ძალიან გვიანი იქნება და მე როგორც არც საერთაშორისო სესხები აღარ გვიშველის ჩვენ ამ ქვეყანაში და არც ასე ვთქვათ საერთაშორისო დახმარება. სესხებზე და დისკრიმინაციაზე გამახსენდა სწორედ როდესაც ვკითხულობდი თემას, მინდოდა რომ რაღაც საინტერესო ინფორმაცია მომეძიებია, თურმე აგროსესხებიც კი ქალებს ყველაზე ნაკლებად გაიცემა, იმიტომ რომ სოფლად მათ სახელზე არ არის საკუთრება. რეგიონებში საერთოდ უფრო მძიმე სიტუაცია ამ მიმართულებით და ეს ნამდვილად ცხადია, იმიტომ რომ საგანგაშოა. წესი არ არის მემკვიდრე, ხო, ქართულ ოჯახში და ხა რეგიონებში მოგხსენებათ, ხო? ანუ ის ქონება, რაც არის უძრავი ქონება, გადადის სწორედ რომ ვაჟზე, არა, როგორც ესეთი გვარი გამგრძელებელზე. ანუ რეალურად ქალს არც თავისი ოჯახისგან აქვს რაიმე მემკვიდრეობის სახით, აქვს მხოლოდ ესე იგი გრძოდებული მზითევი, რომელიც ეს მზითევი ნამდვილად არ არის საკმარისი, ესე ვთქვათ, ფაქტთან სესხის ასაღებად. მიუხედავად იმისა, რომ ყოველას ყოველ ფიქრობდით, რომ საქართველოს მაინც ქალის გარკვეული კულტი არსებობს, ანუ სადღეგრძელოებში შესაძლებელია დედის კულტი არსებობს, ზოგადად ოჯახის კულტი არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საბოლოოდ როცა უკვე თანამედროვე პრიზმიდან შევხედეთ ამას ყველაფერს, ყველაზე უფლებო სწორედ ქალები გამოვიდა, მაშინ როცა რაოდენობით
calebi, tu arctebi, ძალიან დიდი პროცენტებით უსწრებთ მამაკაცებს, მამაკაცების რაოდენობა საქართველოში. Ამიტომ თვითონ თუ თქვათ მამაკაცების მხრიდან ეს დათმობა არ მოხდება ფიგურალურად რომ თქვათ, ხომ არ არის საჭირო სწორედ ძალიან ძლიერმა ქალთა ორგანიზაციებმა, არ მაქვს საუბარი იგივე თქვენს პროფილზე და არასამთავრობო სექტორზე, ზოგადად ქალთა მოძრაობები შეიქმნეს ისეთი, რომელიც იძულებულს გახდის ხელისუფლებას მიიღოს და წავიდეს დათმობაზე. იმიტომ რომ ფაქტი ხა თქვენ რასაც საუბრობთ, რაც ჩვენ წაგვიკითხავს, მოგვისმენია და რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ეს ძალიან შოკის მომგვრელია და ძალიან სავალალოა. Ჩემი საზრით, როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს გამოსავალი, ვთქვათ, აი ამ კუთხით? იცით რა, მე როგორ დავაკვირდი, ეთქობა საკმაოდ საკმარისად რადიკალურები არა ვართ. აი მაგალითისთვის ავიღოთ, ჩვენ მაგალითად ძალიან მშვიდად გადავიტანეთ ის ფაქტი, რომ გამოვიდა ხელისუფლების სხვადასხვა შტოდა გვითხრა, რომ მაგალითად კვოტირების მომხრე იყო და ძალიან მარტივად ჩააგდეს კანონპროექტი, ისე რომ არც კი სინდისმაც კი არ შეაწუხათ. ანუ ეს ნიშნავს, რომ მათ აქვთ იმის განცდა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ არ წავალთ ისეთ პროტესტის ფორმებზე, რომელიც რეალურად მათ შეაწუხებთ, ხო? კვოტირებაც რა იყო? კვოტირება არ მხოლოდ ის დროებითი ზომა, რომ გაათანასწოროს ქალები პოლიტიკაში მონაწილეობისას. რატომ ვერ გაიგეს? ძალიან დიდმა ნაწილმა ვერ გაიგოს, სხვა შორის თქვენი იდეის შესახებ. არა მარტო ხელისუფლებაში, არამედ საზოგადოებისთვის, საზოგადოებრივ მოძრაობებშიც კი გაიყო ფაქტობრივად საზოგადოება. თვითონ თქვენი ვეწრე, თქვენი მეგობრები, ჩვენი ირგვლივ სივრცე ბევრი გაიყო, ბევრი არ ეთანხმებოდა იგივე ამ თემასაც. ცით არის ეს იდეა, რომ გაიყო, ამისათვის აუცილებელია ხედავდე იმ სისტემურ სოციალურ უთანასწორობას, რომელშიც იმთავითვე ქალი არის ამ საზოგადოებაში. და აუცილებელი აუცილებელი მაინცდამაინც საკუთარი ბიოგრაფიიდან გამოდიოდე და თუ კიდევ ხოთ შენ საკუთარი კარიერული ზრდისას როგორც ქალს არ შეხვედრია გარკვეული წინაღობები, ეს იგი ეს ნიშნავს, რომ არავის ამ ქვეყანაში ეს არ ხდება, ხო? ამ ქვეყანაში არსებობს სისტემური სოციალური პრობლემები ქალებთან მიმართებაში და ამისთვის საჭირო ალბათ ცოტა უფრო მეტი აი ეს გენდერული სენსიტივობა. ნუ აღმოჩნდა, რომ ბევრს არ აღმოაჩნდა ეს ამ ქვეყანაში და ბრმა დაიწყო იმის მტკიცება, რომ ესე იგი ქალები გარკვეულ პრივილეგიებს ითხოვენ. არა, ქალები არ ითხოვენ პრივილეგიებს, ქალები ითხოვენ, რომ ისინი აი ამ საარჩევნო პროცესში, აი ამ გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე მოხვედრისას არი ჩაგრებოდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი არიან ქალები. და კვოტა ამას უზრუნველყოფს სწორედ, რომ მავანმა პარტიის ლიდერმა, რომელიც არის იმთავითვე მამაკაცი, იმიტომ რომ საქართველოში დამკვიდრდა, რომ პოლიტიკა ეს არის მამაკაცების არენა, ესე იგი ქალი არ უგულებელყოფს ან პარტიული საარჩევნო სიიდან მარტო იმიტომ, რომ ის არის ქალი. არამედ ჩაწეროს იქ, ასე ვთქვათ, თანასწორად კაცისა, ხო? ეს როგორც ცნობილი თეზა, რომელსაც 1918 წელს ხმაქართველი ქალისა ითხოვდა ჯერ კიდევ. და რომელიც დღემდე, ასე ვთქვათ, განუხორციელებელია საქართველოში. ხო და ფაქტიურად ჩვენ ის რომ თითქოს ბევრი ეთანხმებოდა ამ იდეას და საბოლოო ჯამში, როდესაც დაიდო პარტიული სიები, ჯერ არჩევნები არ დამთავრებულა და შეგვიძლია ამ შუა საარჩევნო პროცესში ამაზე ვისაუბროთ, აღმოვაჩინეთ ჩვენ რომ მაგალითად აღმოჩინეთ მთელი რიგი პარტიების, ნუ ახლა აღარ ჩამოთვლი, რომელსაც მაგალითად ათეულში, მაგალითად ერთ საერთოდ არ ყავდა ქალი და ეს იყო სრულიად სამარცხვინო მონაცემი, ზოგს ყავდა კანტიკუნტა, ძალიან ცირე პარტიები აღმოჩნდნენ, რომლებმაც ის 30%-იანი წამახალისებელი კვოტა, რომელიც ისევ არის, ასე ვთქვათ, ვენეციის კომისიის რეკომენდაციით ჩვენთან, როგორც პარტიების წამახალისებელი და შემდგომში მათ მიერ ფინანსური დაფინანსების, ასე ვთქვათ, დამატებითი ფინანსური დაფინანსების მიღების წყარო, გაითვალისწინეს. ძალიან ცირე აღმოჩნდა. თან საქართველო არის ღარიბი ქვეყანა, სადაც იდეაში პარტიებს სწორედ რომ ფინანსური პრობლემები აქვს და უჭირთ ხოლმე ამ ფინანსების მოძიება და წარმოიდგინეთ ფინანსურ წახალისება არის ჩადებული, ხო? ამ მექანიზმში თუ კი ისინი 30%-იან კვოტას დაიცავენ და მაინც არ უღირთ, ესე ხო? გასაგებია, რომ იქით უფრო მეტი ფინანსებია, რატომაც ფინანსებიანია ისებში, მაგრამ ერთ საკითხზე მინდა ასევე გამომეხილო ყურადღება. იცით, აშკარაა, რომ ქალების საკითხი ვერ უკავშირდება მათთვის ისეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს, როგორიც არის მაგალითად დემოკრატია, კანონის უზენაესობა, თუნდაც ევროპული ორიენტაციაც. ევროპული დასავლეთი სიღარების დაძლევა, ანუ ამის თვალსაჩინო მაგალითი როგორ რა ხდება ხოლმე, მაგალითად როცა ტარდება დიდი კონფერენცია ევროკავშირის შესახებ, ქალებზე ტარდება ცალკე ოთახში.
Da, ყველა დანარჩენი საუბრობს მართსაჯულებაზე, ან რაღაცა კანონის უზენაესობაზე და ასე შემდეგ. Anu, ვერაფრით ვერ ჩაჯდა ეს თემა ძირითად ეგრეთ წოდებულ წამყვან პრინციპებსა და ღირებულებებში. Ვერ ჩაჯდა. Არის ყოველთვის ცალკე, არ და თათამ ძალიან კარგად დაასაბუთა. Ეხა რატომ გავღარიბდებით და გავუბედურდებით, თუ ქალები არ იმუშავებენ, თუ ხელშეწყობა არ ექნება, ვთქვათ, მათ მუშაობას, ხო? Ამის დასაბუთება ძალიან ესე ლოგიკა ჭირდება. Შეიძლება აი ეს მუშაობა გვაკლიარო, კანონის უზენაესობაში უნდა დავანახოთ ეს პრინციპი აუცილებლად და შეიძლება ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ თვითონ მეინსტრიმში ვერ ასე ვთქვათ, ვერ შევედით. Ჩვენი საუბრით ქალთა საკითხების შესახებ. Ფაქტია, იმიტომ რომ ქალთა უფლებებისთვის მხოლოდ ქალები იბრძვიან, მე მგონი რაღაც ესეთი სურათი გვაქვს საქართველოში და საქართველო რომელიც ეს კლიშე არსებობდა რომ ქალი არის ლიდერი ოჯახშიც, წამყვან პოზიციებზეა, ხო? Რაღაც თითქოს აბალანსებს ეს ბუტაფორიული კლიშე ზუსტად აი იმას, რაც მართლა მოცემულობაში უნდა იყოს ქალი. Ай ეს ხომ არ უშლის გარკვეულწილად რომ იმ რაღაც კლიშეებიდან გამოვიყვანოთ უნდა ქალი არის კარგი მშრომელი ძალა და აი ამას მიესალმება ყველა რომ სახლშიც იმუშავე პატრონაჟული დამოკიდებულება ოჯახში ლიდერია მიდი იმუშავე და მაშინ გეტყვე ნახეთ ჩემი ცოლი რა კარგ საჭმელს აკეთებს პირობითად ანუ აი ეს არის შრომის გადანაწილების თემაა რა მართლა და მართლა ეს არის უსამართლობა და ეს არის ის პრივილეგიები რომელსაც თავისი ნებით ადამიანები არ თმობენ. როდესაც შენეტყვი რომ მოდით ახლა გეტყვით ძალიან მარტივ თემას. ავიღოთ მაგალითად განქორწინების და ალიმენტის საკითხები. საქართველოში ფიქრობენ რომ мама რომელიც განქორწინდება მას ბავშვის ზრუნვის საკითხში ევალება მხოლოდ თანხის გადახდა. Რაც შეეხება ბავშვის ზრუნვის ისეთ თემებს, როგორიც არის მისი მეცადინეობა, გასეირნება, რა ვიცი, გამოცვლა, გარეცხვა, თამაში, სუფთა ჰაერზე გაყვანა, დასვენება, არის დედის პრეროგატივა. Ზუსტად ეს იმათავითვე ითვლება, რომ ეს არ არის მოვალეობის ნაწილი, რომელიც უნდა გადანაწილდეს. სანახავი დღეები, რომ ბავშვს კონფეტი უყიდოს, აი ეს არის მაქსიმუმი. Არა და უმძიმესი შრომა ბავშვების გაზრდა და ფინანსურად რომ გაწერო ალიმენტი არ არის ის რაც აკმაყოფილებს ამ ყველაფერს ძალიან ბევრ ქვეყანაში მაგალითად გერმანია ავიღოთ ხო ევროკავშირის ქვეყნები ალიმენტს ასევე აძლევენ ქალს რომელმაც ვერ შექმნა თავის კარიერა იმიტომ რომ იყო დაქორწინებული ან შეიძლება კაციც იყოს მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს ქალია ხო გარდა ამისა ვალდებულებები ნაწილდება აბსოლუტურად ზუსტად ბავშვის დაბანა რამდენჯერ არის გვირაში საჭირო მე უნდა ვბანდე მარტო თუ ეს შრომა არ არის და არ გაიწერება ხო ქალის შრომა არის სრულიად და დაუნახავი აუნაზღაურებელი შრომა თქვენ ძალიან საინტერესო თემა შეხეთ რომელზეც აუცილებლად უნდა გავაკეთო ერთ-ერთი მომდევნო გადაცემა მართლა საინტერესოა ამხრივ ევროპული გამოცდილებაც და ზოგადად ჩვენთან რა ხდება და ბოლოს მაინტერესებს გამოსალაზე უკვე ფაქტურად ვისაუბრეთ და კანონმდებლობა აღმოჩნდა მაინც თავი და თავი სტუდა ახალგაზრდა ახალგაზრდა თაობაში ხა თათა პროფესორია ასწავლის ინსტიტუტში ხვდება სტუდენტებს თქვენც უამრავ ახალგაზრდასთან გაქვთ საქმე მომავალ თაობაში როგორია ეს განცდა აი ეს ცნობადობა თუნდაც გენდერული თანასწორობის თქვენ როგორ ფიქრობთ კი ბატონო გასაგებია ჩვენი მშობლების თაობა შეიძლება ძალიან გაუჭირდეთ მათ რაღაცებზე შეგუება, მაგრამ რა ხდება ჩვენი შვილების თაობაში? აი როგორ ხდებიან ახალგაზრდები ამ თემებს, როდესაც ესაუბრებით მათ? Значит, ახალგაზრდებში ერთგვაროვნად არ არის საქმე, ასე ვთქვათ, ჩემი დაკვირვებით, არის რა თქმა უნდა ჯგუფი, რომელსაც ნაწილი ახალგაზრდებისა, რომლებსაც აქვს საკმაოდ ფართო თვალსაჩინო, რომელიც პრინციპში უკვე ძალიან ნათლად ჩანს რომ აი ამ პატრიარქალ ისინი თქვენ საქმეში მომავალი ჯარისკაცები როგორც იყვიან ხო აი ამ პატრიარქალ კულტურულ სტერეოტიპებთან დავშოთ რაღაცა წინააღმდეგობაში მოდიან და არ სურთ დავშოთ გაიმეორონ ის ცხოვრება რომელსაც დავშოთ მათ თავისი მშობლების თაობაში ხედავდნენ თუმცა არის მეორე ნაწილი ახალგაზრდებში რომლებიც ძალიან ასე ვთქვათ მზაობით იზიარებენ დავშოთ ისეთ დისკურსს როგორც
Ruzaris, Chuentan, Taufat Pres, Italian Popularuli, Teza, Religiuri, Repident, Amosolirom, Solis Taviaris Kmari, Daketan Gamum Dinares, Soluna, Roskris Morchili, Rola Persida, Sashemtek, Eserom Sabolo Jamshi, Vervit Ruitrom, Aris, Sigirata, Tal Saha, Etnishnovani, Gansrobabi. De Isrom Rata es ori tipis Gansrobabi, Movides, Metnagleba, Tertmanetan, Harmonia, și Doresar, Pact Obrivat, ori Gupi, Sheileba, Seit, Cosai, Ragat, Nerat, ori Sakartvelu, Romelit, Swada, Swada, Girebule, Bebit, Schobrops. De Rata Mati, Girebule, Bebis, Ragat, Nerat, Amatsteni, Girebule, Bebis, Ragat, Nerat, Harmonizația, Mohtes, Amishnovani, Mechoneba, Metiton, Medis, Roli, Amgola, Persi, Emitoro, Media, Muna, Misce, Samahal, Gazrdeps, Roluri, Modelebi, Informația, da, ghirebule bebi, ci sazomebi, da, tunda ci mișe sa hepsnobi, reba, rom teza, solis tavi, aris kmari, aris is rom, el zos da merte sa ucune și una katmoidanus adamien, madamis mihatutit schoros, aramed es aris teza, romelit, pirul sa ucune și paule moțiclumata țara, tavi s-ar trebui pistole și arada, drevan de lupa stana arana, relevant uropa și uco vegar motis. Aserom, medis roli, kneba, zarian, nișno lovani, am tot să trezit, storet rom, rolul. Uri modele bis mitzotă bis cuturi. Mătlub, Ana, cum e spălăsirea situației? Am gavlenisgan. Șel băsim îți brale arăsim tavien tu jachzali am berutan astarubas xedave. Da, am să copiere ben. Da, iscale birom la bis amu axalgaz de bis zardian. Șel bă mătu verde angrie sutan astarubas mena. Mungul ne misent tavien șurubs șanse. Rom ar iqnen iset simt gomareba shogurs tavadaria. Anu zalyan bevre damokidebuli kalebze, romuntats arjerat tanastorobet, imitom rom sheleba ibrzoles da tsaages, kho? Mashin modi, shvilebs miutset, chven gavzardot ise rom chveni shvilebi ar iqren amutanastorobashi. Me ufikrob ro es gamoguva, tundats sheleba bevre chventagan mo vegar gaaketos is ver moastros rats Săcătebeli n-am dulot beuria. Didi madloba. S-a interesat sau brăistuiș. Ce an virchev Europa se urșabatam de gemși dobebat. Calta oplebe bis temas de genderul săcătreb. Ce an auzile blat uachloz gade cebepsi arăt. Chelșeve chebit. Didi madloba. Ce an virchev Europa. Welperi Eurocaușiri șe săhem. Raițule bădara șe raițule bă. Ce an schaure bășii Eurocaușirtan da uachloebit. Faktebi, kompetenturi azri, molenebis analizi. Საქართველოს ისტორიული არჩევანი. Მრავალფეროვანი ევროპა. ჩვენი გადაცემა თქვენი პარტნიორია. როგორ გავიდეთ ევროპულ ბაზარზე? Რეკომენდაციები, სტანდარტები, რეგულაციები. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს. Promițați-ți atât 15 zile. Ჩვენ ვირჩევთ ევროპას. Ჩვენ ვირჩევთ ევროპას. Rusudan Vashakidzestan ertat.